სალმე მერაბ. გამარჯობა. ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან ინტერვიუ. როგორ ხართ? კარგად, ნორმალურად. ვერ ვძვის ცხოვრებას როგორც ყველა. ამ ინტერვიუს ჩაწერის სურვილი თავად გამოთქვით და ჩემი პირველი კითხვაც ეს არის რატომ? წელიწად ნახევარზე მეტია. არ გამოჩვენა არსად. იქამდე სულ რაგბიდან გამომდინარე სულ ტელევიზიებში ასე შემდეგ და მოხდა ჩემს ცხოვრებაში ისეთი უსიამოვნო რამე რომ მომიწია საერთოდ გაქრობა ყველთახედვის არიდან და ყველანაირი მიწამშთანთქა და მთელი ეს პერიოდი ვერანაირი ინფორმაცია გულშემატკივარს ესე საჯარო დონეზე ვერ მივაწოდე ხე ინდივიდუალურად რამდენი კაც მოვეთყვი და გააგებინებ შენ ამბავს ხო და მინდა რომ ეს მინდოდა უბრალოდ დიდი ხანია მომენტს ველოდები რომ ეს შესაძლებლობა პირველ რიგში გამოვიყენო იმისთვის რომ გულშემატკივართან პირველ რიგში სიტუაცია უხსნა, ბოდიში მოუხადო რომ ამდენი ხანი ვერანაირი ინფორმაცია ვერ მივაწოდე, იმიტომ რომ ნამდვილად ეკუთვნოდა ჩემს და ზოგადად რაგბის გულშემატკივარს ის რომ ეს ინფორმაცია ქონოდათ მათ, მაგრამ ისე გამოვიდა რომ შეზღუდული ვიყავი ამაში, ეს იმიტომ არ მოხდარა რომ მე ესე არ მინდოდა, მე პირველივე წამიდან მინდოდა რომ გულშემატკივარს ყველაფერი ცოდნოდა, მაგრამ ინტერვიუ რო წავა მერე და მერე მაგაიგებს გულშემატკივარი, რატო ვერ შევძელი რომ მიმეცა მათთვის ეს ინფორმაცია, ვერც მე და პრინციპში ვერც ვერავინ რა, ესე ზედაპირულად შეხებია სხვადასხვა ადამიანები ამ ჩემ ამბავს, მაგრამ სიღრმისეულად ვერავინ, იმიტომ რომ უფლება არ ქონდა არავის. ვიდრე სიღრმისეულ თხრობაზე გადავალთ, დავიწყოთ თავიდან, ბავშვობიდან. როგორც ვიცი, მეგობარს გაყევით ბაზაზე და მეორე დღიდანვე დაიწყეთ რაგბის თამაში და რომ შეგვიყვანოთ ამ ამბავში, როგორ იწყება ეს ყველაფერი. სულ პატარაობიდან ვაჟა-ფშაველას მესამე კვარტალში ჩვენი ერთ-ერთი ძმაკაცი ნიკოლოზი ოჯახი იყო, სარაგბო ოჯახი, რა მამაც, ბიძაც, მეორე ბიძაც, რაგბთან ახლოს იყო ერთ-ერთი ბიძა, საერთოდ მორაგბე იყო და მოკლედ ნიკოლოზის გავლენით ულპანში ასვალზე თამაშობდით ხოლმე, რა გვერდზე კორპუსელებს ეთამაშებოდით ისე რაღაცა და რა ვიცოდით ეხლა რაგბი ნიკოლოზის წესები ვთამაშობდით როგორ დაჭირდებოდა ისე ატრიალებდა ხოლმე წესები და მე გადაწყვიტა რომ ნიკოლოზმა რომ წასულიყო რაგბზე ნიკოლას ეძახით ჩვენ და წავედით წავიდა ნიკოლა რაგბზე რაღაც პერიოდი დადიოდა ერთ-ერთ ვარჯიშზე მეც გავყევი იმ მოტივით რომ მეც მიარა რაგბზე და პირველი ვარჯიშზე რომ მივედი რაგბის კლუბ აკადემიაში და მან პირველ დღეს რომ მივედი მაშინ დახვდა ლევან ობოლაძე იყო მაშინ მწვრთნელი ჩვენი ასაკის მე ასაკის მწვრთნელები ზოე შეიცვალნენ და იმ დღიდან აი ესე ბოლომდე ესე კაი საზომი არის იმის რომ არც ერთი დღე ვარჯიში ჩემი ნებით ჩემგან დამოუკიდებელი მიზეზის თუ არ ჩავთვლით ვარჯიში არ გამიცდენია ისე შემოყვარა მაგუნდმა და ზოგადად რაგმა თავის თავი და მოვედი აქამდე და ეხლა უკვე 32 წლის ვარ მაგის მერე გავიდა რამდენი წელი 18 ამ 18 წლის საფეხურებს მე ჩამოვთვლი და რამე თუ გამომრჩება, ან შემეშლება, შემისწორეთ. ახალგაზრდული ნაკრები, 7 კაცა, დიდი ბრიტანეთი, საფრანგეთის ლიგები, 2012 წლიდან ნაკრებში, 2017 წლიდან ხდებით ყველაზე ახალგაზრდა კაპიტანი, 2021 წლიდან იწყება შავი ლომი და ნათამაშები გაქვთ 3 მსოფლიო ხართ საქართველოს მე-7 და მსოფლიოს მასშტაბით 97 ცენტურიონი. და თან გზდევთ ზედმეტ სახელი, რომელიც არ ვიცი თქვენ რამდენად იცით და ასე მოგმართავდნენ თუ არა, ვარსკვლავთ ბიჭუნა. ბევრი რამე თქვენ უფრო იცით, ვიდრე მე არ ვიცოდი არც ბევრი სტატისტიკა ეხლა მაგიდან და არც ზედმეტ სახელი რა ვიცი ეხლა ბიჭუნასი უკვე ბიჭუნასის უკვე დიდი ვარ არ ვიცი. ვარსკვლავისთვის კიდე მით უმეტესი. ემოციურად როგორი იყო ეს გზა? ეხლა ამ გადმოსახედიდან რო უყურებ იმ პერიოდშიც უმადური ტიპი არასდროს არ ყოფილვარ ჩემს ცხოვრებაში და ყოველთვის მადლიერი ვიყავი ღმერთისას და განგებისას და ჩემ გარშემო ყოფი ხალხისას და ამ გადმოსახედიდან თურმე კიდე უფრო რა მაგარი ყოფილა ეგ წლები და ძალიან მენანება და ძალიან ისე, მაგრამ ცხოვრება ეგეთია რა, დრო არ გელოდება მიდის და ემოციურად ძალიან მაგარი იყო რა. ყველაფერი ისე არ გამოვიდა თავისთავად და ბევრ რაღაც გულს წყდება და ყველა ცხოვრებაში ეგრე არის, მაგრამ რაც იყო კარგი იყო რა, ძალიან.
პირველ შეხვედრისას მითხარით ესეთი ფრაზა. ჩემთვის ყველაფერი იყო რაგბი და განსაკუთრებით ეროვნული ნაკრები პირველი დღიდან ბოლო დღემდე. დღეს როგორია შეგრძნებები და არის თუ არა რამე რაც ამ შეგრძნებებს გააქარწყლებს? დამტკინეული არის რა დღეს რაგბი ახლა რამდენჯერაც არც ერთ თამაშზე არ ვარ ნამყოფი, მაგის მერე იყო რამდენი თამაში დაახლოებით 20 რა შეიძლება 15 თამაში იყო, რაც ნაკრებში აღარ ვარ და არც ერთ თამაშზე არ ვარ ნამყოფი ფიზიკურად რა. მაგას თავის მიზეზები აქვს, რატომაც არ ვიყავი, იმიტომ რომ ტრიბუნაზე რომ დამждარიყავი, გულშემატკივარი ვერ გაიგებდა რა. ეხლა არაფერი გულშემატკივრისთვის არ მithქვამს და უცებ ტრიბუნაზე შევხვდი, კითხვები ექნებოდა და მე ფიზიკურად ვერ შევძლებდი ეხლა რამდენი კაცს უნდა უთხრა რა, მაგიტო არ მივდივარ და ქვევით ჩასვლის უფლება და ბიჭებთან სიახლოვის უფლება, ესე იურიდიულად არ მაქვს რა. ტკივნეული არის ძალიან რა. ეხაც რამდენი დრო გავიდა ხო თითქმის ვთქვათ პირობითა წელიწად ნახევარზე მეტი, მაგრამ მაინც ისა ვერ იმას ვქენი, რომ რაღაცა ვერ შევეგუე ჩემ თავს, რომ მანდ აღარ ვარ. ადრე თუ გვიანე ყველა ვარიანტში დადგებოდა და ბევრი დრო სიტყვაზე შეიძლება და არ იყო დარჩენილი ჩემი კარიერის რა, ესე მქონდა გაგეგმილი ახლა კაცი ბჭოდა და ღმერთი იცინოდა ეგრე არის ნაღდაც, მაგრამ ფიქრობდი რომ ერთ სოფლიოს ვითამაშებ მეთქი რომელიც 2027 წელს უნდა იყოს და მე იქიდან აი მაქსიმუმ 1 წელი მეთქი და და დავამთავრებ, მაგრამ შენინებით როცა წამოხვალ და აი დაგეგმილ იმას რომ მიყვები, საერთოდ სხვა არის ალბათ რა, ვერ გამოვცადე ეგ სამწუხაროდ და აი ესე რომ თავს ჯანზე გზნო ფიზიკურად, რაღაცა სიტუაციურად, ყველაფერი ნორმალურად და უცებ რო აი შენგან ესე რაღაცა ესე რომ ვთქვათ რა, აქვე რომ დავარქვათ ფანგასათაური უბედური შემთხვევა თუ დაუდევრობა შეიძლება დაერქვას მაგის გამო რომ უცებ ამ ყველაფერს მოწყდი და კარგად გაანალიზებას ვერ მოასწარი რომ შეიძლება ეს ყველაფერი ესე სერიოზულად ყოფილიყო და რაღაცა ისე მოხდა რომ უცებ ყველაზე შიგნით მდგომი ადამიანი ვიყავი და ბევრი რამე ჩემ გარშემო მოხდებოდა, ანუ ყველაზე ისე ვიყავი რა, ბევრ რაღაცაზე პასუხისმგებელი ვიყავი და უცებ ყველაზე შორსდგომი ადამიანი აღმოჩნდი და ძალიან ძნელი, ძალიან მტკივნეულია და ჯერაც როგორ ისე ვიდაუბრუნდი, ვერ შევეგუე რომ ეგ ეგრე არის რა. ანუ ცხოვრება ეგეთია. სამწუხაროდ. ანუ ის ერთი რაღაც შეფასება ან ერთი სიტყვა როგორ დამთავრდა არის უბედური შემთხვევა თუ დაუდევრობა? როგორ დამთავრდა? ერთი სიტყვა ხა მაგის თქმა რომ დაიწყეთ, პირველი რაც მომივიდა, როგორ დამთავრდა არის, მაგის სათაური შემძიგნებოდა გულისწყეთა რა. ეგრე არ მინდოდა რომ დამთავრებულიყო. არ უნდა დამთავრებულიყო ეგრე რა. და ეხლა არის ის მომენტი, როცა მივადექით არც იოლად მოსათხრობ ამბავს თქვენთვის ემოციურად არც ისე მარტივს და გასაგებადაც სრული ამბის მოყოლა საჭირო იმისთვის, რომ სხვა ადამიანებმა გაიგონ თქვენი სათქმელი და მოდით დავიწყოთ ესე, რომ აი რამდენის თქმა შეგიძლიათ და რისი შეგიძლიათ ეგრეთ წოდებული დოპინგის საქმეზე. ხო, ძალიან ისეთი აი უბედური შემთხვევა და დაუდევრობა რამეს თუ ქვია, ალბათ. ეხლა როგორი ამბავი არის და ძალიან დიდი ხანია ვფიქრობ, ისე დავწონე თუ როგორ აი ემოციურ დონეზე და ესე შევეცდები ეს ისტორია გულშემატკივრამდე და მაყურებლამდე და მსმენელამდე ისე მივიტანო, რომ აზრის გამოტანა შეძლონ. მაგრამ მე ვილაპარაკებ ჩემ თავზე რა. ბოდიშ უხდი გულშემატკივარს ჩემ სიტუაციაში ალბათ შემოვლენ, იმიტომ რომ არ არის სწორი ხა მე რომ ვიღაცების სახელები ვიძახო და ვიღაცებისკენ თუნდაც ხელი გავიშვირო და იმ ადამიანებს თუ რაღაცის თქმა მოუნდებათ, ხო? თვითონ ილაპარაკონ თავის თავზე. მე შევეცდები ჩემ მე რაც მეხება ეგ ისტორია რაც შეიძლება გამჭირვალეთ ყველას მოუყვა. დავიწყოთ მაშინ მოყოლა. უკნიდან დავიწყებ რა. ფიჯის თამაშისთვის ვემზადებოდით 2024 წლის საფხულში. კრებაზე ვიყავი და გავდიოდით მოედანზე და უცებ მენეჯერი მეუბნება რომ გიბარებენო ისა რა კავშირის წარმომადგენლები. კავშირის წარმომადგენლები ვარჯიშზე გავდივარ მეთქი ხო იციან და კიო წამოდიო რა რაღაც სერიოზული რაღაც ამბავი არისო და მეთქი რა ამბავი უნდა იყოს ხა ისეთი რომ ვარჯიშზე გავდივარ და უცებ ვარჯიშიდან შეულებრივად ჩაცმული ბუცებით. კაი მეთქი რაღაცა ვერც იმას მეთქი ალბათ რამე ხო არ მოხდა მეთქი რა უნდა მოხდარიყო ეგეთი ხო არ ვიჩხუბა რაღაც ეგეთ ფიქრებში ვარ და მოგლეთ ავედი
ნუ პირველი ესეთ სიტყვას მეუბნებიან, რომ როგორ გადაგეკიდნენ, იმიტომ რომ იქამდე რაღაც დისკვალიფიკაცია მქონდა ჩხუბზე თამაშის მერე, იმიტომ რომ თელავივის ერთ-ერთ გუნდს ვეთამაშებოდით. იქამდე იყო ოღონდ ერთი წლით ადრე რა. საქართველოს მიაყენეს შეურაცხყოფა რა, ძალიან ისე რა, ერთხელ ორჯერ სამჯერ მე გასახდელის გარეთ და ჩხუბი არც მოხდა არა, იქ რაღაც შეხლა შემოხლა მოგვივიდა ვითომ საქართველოს შეაგინა მოკლედ ერთ-ერთმა იმა რა, შეურაცხყოფა მიაყენა და მაღაზე ესე და მე იმათმა გვიჩილეს და მოკლედ ისე მოხდა რომ სამ თამაშიან დისკვალიფიკაცია მომცეს და იქამდე ფაქტიურად მთელი ჩემი კარიერის განმავლობაში ყვითელი ბარათიც არ მქონდა აღებული რა. სათამაშო მომენტშიც. და როგორ გადაგეკინა მეგრო მითხრეს მეთქი რა კიდე დისკვალიფიკაცია მეთქი რა ეხა რაღაცზე მეთქი ხო ჩაიარა მაგამ ბავმა ნახევარი წლის წინ არა დოპინგზეო რა და გამეცი და მეთქი შანსი არ არსებობს მეთქი რაღაცა შეცდომა მეთქი ვარიანტი არ არის მეთქი რა ვერ მოხდება ეგეთი რამე ხათა ყველა კარგად გისწონდა ვიცი ცხოვრებაში დოპინგი კი არა, არ ვიცი რა, ჩილიმი არ მომიწევია, იმიტომ რომ არასპორტული ამბავი იყო, დოპინგზე ხოლმე მეტია ლაპარაკი. მეთქი რაღაც შეცდომა მეთქი და არაო, შარდის გაცვლაზეო. და ეგ რომ მითხრეს და აი ფეხის გულებიდან აი ხაც დაახლოებით იგივე ისმა გამაზრიალა და რაღაცა ცოტა სულმა დატოვა თითქოს სხეული რა. ნუ გასაგებია რაღაცა და ნუ ისე მოხდა რომ მაშინ ახლა იმ მომენტში კიდე არ ვიცოდი რა წინ რა იყო ახლა როგორ შეიძლებოდა წასულიყო ამბავი და მითხრეს რომ ნუ ეხაო ამ მომენტში უკვე დისკვალიფიცირებული ვიყავი 17 თუ 18 ივნისი იყო ერთ კვირაში იყო თამაში და ნუ უნდა წახვიდეო რა ეს ლაპარაკი ახლა თავისთავად გაიწელა იქ რა როგორ რა მოხდა რანაირად ის ამის მეუბნები ისინი წარმოდგენა არ ქონდათ ეს ეგეთი რამე საერთოდ რა მოხდა არ იცოდნენ რა რაღაც შეცდომა ეგონათ მაგათაც რაღაც ისე და ბიჭებმა ვაფშე ვერ გაიგეს რატო შეიძლება და მოედანზე არ ყოფილიყავი რა მოხდა ეგეთი რომ მოედან გამიყვანეს მე მაგ დროს იგივე ვარჯიზე იყო დანარჩენი ჩემ საქმეში ვინც ფიგურებას სახელებს როგორც თქვი კიდე ერთხელ ბოდიში მაყურებელს რომ არ ვიტყვი არ ვთვლი რომ სწორია ისინი დაიბარეს მე ცალკე იმათაც იგივე და რომ ავედი ბიჭებთან უკვე ვარჯიშ მორჩენილი იყვნენ რომ გაიწელა ეს ჩემი ამბავი შევედი და ვეუბნები რომ მეთქი სანსუდი რამე მოხდა მეთქი რა ვერ იგებენ რა შეიძლება და მოჩემსავით ახლა მაგათაც მოითმეტეს რა ეთქვა ოთხარი რაღაცა დოპინგზე ესეთი რაღაცა მოხდა მეთქი რომ მოკლედ მივდივართ ხო რა ამათ ეგუნათ რომ მე ბოდიში ჟარგონში თუ გადაობდი რა აი რა სად მიდიხარ და იმიტომ რაღაც ეგეთი ახლა გუნჩი სულ არის ეგეთი რაღაცა გადაობები რა და სანამ კი ატყობენ სახეზე რო ის მაგრამ ბოლომდე ფიქრობენ რომ სახიობობდი ან ვეღადავებოდი ამან და მეთქი უნდა წავიდე მეთქი და მართლა რა მაკედან ახლა გლოვას და იმას ხო არ დავიწყებთ ან მაგ მომენტში მეგონა რომ ყველაფერი რეალურად უფრო სხვანაირად მოგვარდებოდა რა. იმიტომ რომ ესე რომ შეხედო ჩემი აღქმის დონეზე მაშინ კიდე სხვა ილუზიებში ვიყავი და სხვა მოცემულობაში ვიღაცამ ჩემი შარდი გამოიყენა არ მიმაჩნდა რომ ეგეთი ძალიან მძიმე დანაშაულა შეიძლება და აღქმულიყო ყველაფერი რა. ხო არ გამომიყენებია სხვისი შარდი რა. ჩემი სუფთა ბოდიში შარდი და ეგეთი მეზზე რომ მიწევს ლაპარაკი, მაგრამ ჩემი სუფთა ნიმუში ესე უფრო კულტურულად რო დავახვათ, გამოიყენა სხვამ და მის გამო ეხლა აი რა ხელაზე უნდა დავისაჯო, ხო? და წამოვედი რა, წამოვედი 17 ივნისს და მაგის მერე ისე გავიდა ეხლა ეს წელიწადი და რაც არის 7 თვე თუ ნახევარი, რომ ერთხელაც არც გამივლია მე მგონი იქ ახლოს რა. უნდა დავაზუსტოთ. ანუ თქვენი ნიმუში გამოიყენეს სხვა მორაგბეებისთვის? ხო. ხო. ჩემი ნიმუში, ესე რომ ვთქვათ, იქნა გამოყენებული სხვა მორაგბეების ნიმუშების მაგივრად. თქვენ იცოდით, როდესაც ნიმუშს აბარებდით, რას აკეთებდით? კი. ანუ მე ერთ-ერთმა ადამიანმა მთხოვა ვინც ჩემთვის სანდო ისეთი ადამიანი იყო. ბედის ირონია კიდე ეს სასაცილოა ცალკე რომ თურმე საერთოდ არ ჭირდებოდა, მაგრამ ნუ ჭირდებოდათ.
ტყუილა, მაგრამ მაგას ახლა რაღაც დაამტკიცებ რა, ვერაფრით ვერ მტკიცდება ეგ, რომ იმათ რეალურად სულ ტყუილა გამოიყენეს ეს ჩემი ისა რა, თავის ნიმუშო ჩაევარებინათ, დისკვალიფიკაცია არ ექნებოდათ რა. გულშემატკივარმა რომ შეძლოს აყურებელმა რომ წარმოიდგინოს, აი როგორი რამე არის, ეს რაღაცა აი პირველ რიგში რა. ნიმუშის გაცვლა წესით ვერ ხდება. თუ პროცედურა დაცული არის, პროცედურად ყველაფერი თუ მიდის, როგორც უნდა მიდიოდეს ისე, როგორც ხდება ყველგან. გარდა ამ შემთხვევებისა საქართველოში იყო ეგ დარღვეული სამწუხაროდ. საქართველოში არ ვიცი, ნუ ჩვენ შემთხვევაში რა. ნიმუშის გაცვლა ვერ ხდება. არ არსებობს. ეხლა უკვე ეს ისტორია იმდენი ხალხისთვის მაქვს მოყოლილი, რომ შინაურებისთვის, რომ ვინცი პირველი კითხვები რა ჩდება და ეხავე მაგ კითხვებზე სანამ გულშემატკივარს და მაყურებელს გაუჩნდება პასუხკითხვები და თქვენც მათ შორის ეხავე გაგცემთ რა. პირველი კითხვა უჩნდებათ, რომ გაგიჩარიჩეს? არა, ანუ სულ კონსპირაციის თეორია, ნუ ისეთი ამბავი არის თვითონ რა, რომ სულ დავიყავი და ჩემი გამოიყენეს და მე დავისაჯე ყველაზე, მაგრამ გაგიჩარიჩეს უჩნდება. არავის არ გაუჩარიჩერია. არც დაბალ დონეზე და არც მაღალ დონეზე და არც ერთ დონეზე. მეორე რაგბის კავშირის ბრალია? არა. იმიტომ რაგბის კავშირი შეხებულობა ამ თემასთან საერთოდ არ აქვს. ეს დოპინგის სააგენტო რა, ვინც არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი სააგენტო, რომელიც არის ქვეკონტრაქტორი დიდი უცხოური სააგენტოს, ანუ მათი წარმომადგენლები არიან საქართველოში და მათი ვალდებულება იყო, რომ პროცედურა გამართული ყოფილიყო და რაგბის კავშირის ან ნებისმიერი სხვა ორგანოსი ან ადამიანის ან ნებისმიერი სხვა იმის ვალდებულება იყო, რომ ამათ საქმიანობაში არანაირად არ ჩარეულიყვნენ. ანუ ის კითხვა ახლა გულშემატკივარს თუ გაუჩნდება, რომ რაგბის კავშირი რასაკეთებდა, ან ის მწვრთნელი რასაკეთებდა, ან ეს არავინ შუაში არ არის. რეა ახლა ესე რომ იყოს ამ თემაში ვინც ფიგურირებს ამ დოპინგის ამბავში და მაგის გარკვევა ახლა არავის არ გაუჭირდება და გულშემატკივარმა კაცის რამდენი კაცის ფიგურებს ამ წრის იქით არავის არაფერი აღარ აქვს რა. ანუ აქ თავდება ის ყველა ძაფი ესე რომ ვთქვათ, ამ წრის იქით არ გადის რა, ვინც დამნაშავეები ვართ, ჩემი ჩათვლით, ყველა ვართ ამ წრეში. ამის იქით იქ არავინ აღარ არის. ანუ ამ წრიდან მთხოვა მე ერთ-ერთმა ადამიანმა, ის ადამიანის დასაჯეს, როგორც მე, იმასაც, ვინც მე მთხოვა, იმასაც ერთი წამით დაშვება არ ქონია. რომ შეიძლებოდა ეგ პრობლემა ყოფილიყო რა. არც მე, ანუ აი ამ ამბავში ერთხელ მაინც, ვინმეს, აი მე მაინც ერთხელ მაინც რომ მე ფიქრა, გამევლო თავში აზრად, რომ აუ შეიძლება რაღაცა ცუდი ამბავი მოყვეს. ჯერ ესეთი მეც არ ვიზავდი მაგას კი არა, როგორ ვიზავდი, მაგრამ ნებისმიერ სხვას ერთხელ მაინც რო გავი, მაგას ვინ ითხოვდა რა, ვინ გაბედავდა კი არა და საერთოდ რა, მით უმეტეს ისეთი სისულელე მიზეზის გამო, რაც მე რის გამოც დაჭირდა თამაშ ჩარდის გასვლა რა, ეს აბსურდი რა. ნეტა რამე უფრო სერიოზული ყოფილიყო, კიდე უფრო მშვიდად იქ რო იცი რომ რაღაცა სისულელის გამო, რომელიც არ ისჯება და რაც არ ისჯება იმის გამო ისე დაისაჯე რომ კარიერა დაასრულე, ფაქტიურად ძალიან ის არის. და ჩემი ამბავი იდეაში ხა კიდე ესე გადაწყვეტილად ვერ ვამბობ, კიდე გამოძიება ვითომ მიდის, მაგრამ ნუ აყენებული მაქვს ბრალი 6 წლიანი, იცით რა, მაგ ყავასაჩივი არ დავეთანხმე. მაგრამ კიდე მიმდინარეა ჯერ ესე გეჭედ დარტყმული განაჩენი არ მაქვს, მაგრამ ნუ რა ეშველება ხა 6 წლიდან 2 წელზე მაგას მაგრამ მეეჭვება არავინ არ ჩამომიწევს. უკვე რაღაც მომენტებში აქამდე მაგიტო ვერ ვილაპარაკე ეს ყველაფერი. როცა პირველი მომენტი იყო და როცა ესეთი რამე მოხდა და ფიჯის თამაშზე არ გამოცხადდი, მინდოდა რომ მეთქვა, რომ აი ესეთი რაღაცა მოხდა და ჯერ გამოძიება მიმდინარეობს და გაირკვევა. ამის თქმა რო გადავწყვიტე, იმათი გამოგზავნილი, ვადას გამოგზავნილი ის რომ წავიკითხე, იქ ეწერა რომ რაღაცა რა, უნდა შეათანხმოთ, რაღაც ეგეთი პუნქტი არის რა. შეთანხმება რომ დავიწყე ამათ რო უთხარი, ესეთი რამე მითხრეს რა, ძალიან ესეთი რა. რომ ჩვენო იურიდიული პერკეტიო მაგისთვის არ გვაქო. თქვენ გაგაჩეროთ რაღაცის ლაპარაკი, აგიგზავნოთ რამის ლაპარაკიო, მაგრამ ეგ თქვენი ნებისმიერი განცხადებაო ხელს შეუშლისო გამოძიებასო ყველა ვარიანტშიო და თქვენთან გამოძიება ჩაითვლება, რომ თქვენ გამოძიებასთან არ თანამშრომლობთ და ნებისმიერი ეგეთი მომენტიო თუ გავლენას იქონიერ ძალიან თქვენ განაჩენზეო რა. და მე მაქსიმალურად ისე პედანტურად და ისე მივყევი და აი ამხელა იმის ქვეშ
აღმოვიჩინე თავი, რომ არაფერი აღარ ვთქვი და მაგიტო იყო, რომ საერთოდ განცხადება ვერ გავაკეთე ვერანაირ. მე განცხადება არ გავაკეთე და ყველაფერი რაღაცა გავჩუმდი და გადავყლაპეთელია ეს პუნქტი და ის ყველაფერი რა, რაღაცა. ჩემი კარიერა და ყველაფერი სახელი დატყმის ქვეშ დავაყენე. და დოპინგ სააგენტოს ერთ-ერთი წარმომადგენელი გაბრაზებული ვარ დღემდე და მთელი ცხოვრება გაბრაზებული ვიქნები მაკაძე კონკრეტულად და სადაც შემხდება იქაც დავუფიქსირებ კიდე თუ შემხდება რომ ძალიან გაბრაზებული ვარ რა. დოპინგ სააგენტოს ერთ-ერთი წარმომადგენელს ურეკავენ ადრე რაგბის ექიმი ყოფილა, მე ვერ მოვესწარი მაგას და ის ისეთ რაღაცას იძახის, რომ საერთოდ რა თავისი რომ აიო შარიქაძეო შარტის კაცვლაო დიდი დანაშაული არისო ისე და თავისი პასუხისმგებლობა ყველაფერი ის რომ მაგათი ჩატარებული ეს პროცედურული პროტოკოლი ქვია მაგას დაღვეული იყო ისე გააკეთეს რომ მე შემაწმინდეს გეგონება მე იქ რაღაცა ის სუპერ რაღაცა ის ოდიში და ვიჩალენჯენ და გავაყალბე ეს ისა რომ რაღაც ასწავლე რეალურად ეხა რომ აღიქვას გულშემატკივარმა რატო ვერ დავუშვი ვერც მე და ვერც ერთმა რაგბის წარმომადგენელმა რომ შეიძლება და ეგ პრობლემა ყოფილიყო ჯერ ეს ერთი რამე ეგეთი პრეცედენტი არავის გაუგია არასდროს რომ ვინმე მაგაზე დასჯილიყოს რა მაგრამ უნდა გაგაჩეროთ, ანუ ხო იცით თქვენ საერთაშორისო გამოცდილება როგორი არის? არ მოხდა რა ეგეთი რამ. აი ეს თელი საერთაშორისო გამოცდილების ის რომ გადაიკითხოთ ახლა თქვენ, ვერ ნახავთ ვერც ერთ პრეცედენტს, სადაც შარდის გასვლა მოხდა რა. რომ ერთმა ადამიანმა ვიღაცა თანაგუნდელის სხვა თანაგუნდელის შარდი გამოიყენა. იქ არის რომ რაღაცეები ახლა ხო ვეზები გავერკვიეთ მაგაში. არის რომ ვიღაცამ რაღაცა ბოდიში და ამ ნიმუში წყალი გაურია, იქ რაღაცა და იმალა, ეგეთი რაღაცები არის, მაგრამ ის რომ ერთმა მეორე შარდი ვერ ხდება ფიზიკურად რა. როგორ უნდა მოხდეს? თუ ყველაფერი დასრულდა ვერ ხდება. ეხლა გეტყვით ჩემ სიტუაციაში როგორ იყო? აი როგორი უხერხული იყო რაღაც მომენტში ჩემთვისაც და წარმოუდგენელი რომ მაგაზე შეიძლება და აი წარმოვიდგეთ ბოდიში რა, კიდე ერთხელ ბოდიში ვიხდი რომ ვიღაცა გთხოვს შარდს რა. ეს შარდსთან ისე კი არ გთხოვს რომ შენ სადღაც ოთახში შეიპარო და იქ რაღაცა უნდა ჩაატარო, რაღაცა არ ვიცი რა, სასწაული ჯეიმს ბონდური რაღაცა ის რომ ჩუმად იქ უბრალოდ ოთახში ვიყავი, ჩემი ის ხონით მოდიოდა ეს ჩემი მოვიდა ეს ჩემი გუნდელი მოიტანა ამ დოპინგმა შეავსო ეს ჩემი გუნდელი გამოუშვეს როგორც წესით უნდა გაყოლოდნენ და მონიტორინგი უნდა ყოფილიყო ეს სინჯარა თუ რაც არის მოიტანეს და მეცან ოდეში და შარტი რა ოთახში არაფერი ანუ აი რაღაცა ისეთში უბრალოდ ოთახში მოვაქვთ ოდეში და ჭიქა და შეუნდა გაატანო შარტი რა აი ეგ იყო მთელი ჩემი ის და მე წავიდა და ეს ამბავი რეალურად და ყველაფერი მოხდა 2022 წელს და ამოვარდა ამ იმასქნა 2024-ში როგორ მოხდა მე ამ ინფორმაციის საერთოდ გაჟონვა და ისე კიდე ცალკე ტრაგედია არის რა. სისულელეში რომ მომყევი და სისულელე რომ გაკეთდა ჩემი მონაწილეობით და შეცდომა რო იყო მაგაზე საერთოდ ორი აზრი არ არის რა. რაღაცა თუ მელაპარაკი. თუ მეტეს ისე რომ თუ მე ეს ხალხი საერთოდ არ ისჯებოდა. ჩემი ემოციები რო გაიგოს ხალხმა რომ აი ესეთი ამბავი იქნება ეხა რა გასაკრიტიკებელი კი მაგრამ არ უნდა ექნა და კი ბატონო აი ჩემ ადგილზე რო ყოფილიყო ნებისმიერი სხვა ნებისმიერ შეიძლება და კი ნებისმიერ იგივე სიზავდა ესე მგონია მე რა უბრალოდ იმ მომენტში მე ჩემი სისუფთავის ხერპლი გავხდი რეალურად რა იმიტომ რომ ეს დოპინგ ამბავი როგორ რამე არის იცი ნუ ეხა ხო ყველა მიცოდა რომ სიგარეტი არ მომიწევია ცხოვრებაში, ჩილიმი არ მომიწევია, რაღაცა არაფერი რაც შეიძლება პროტეინსაც ისე დამილევია რა, ძალიან ლაითად რა. ისიც მწვრთნელის მოწოდებული რომ თუ რაღაც რომ აღდგენისთვის, აი ძალიან ისე ვიყავი მაგემასთან რა. და ეგ ყველასთვის ესეთი ფაქტი იყო რა, მაგიტომაც ვთხოვეს მე რა. რომ ყველა მიცოდა რომ რაც არ უნდა ყოფილიყო მე სუფთავ იქნებოდი. გარდა მაგისა ეს დოპინგი ისეთი რამე არის რომ შეიძლება უბრალოდ გასურდო კონდეს რა. შეხვიდე აფთიაქში ხო იმას რომ სურდოს წამალი მინდა და სხვა შეაშურებელი სინოა და აღმოჩნდეს რომ ამაში რაღაც ისე ნივთიერება შედის შენ აზე არ ახარ და აღმოჩნდეს რომ შეიძლება დოპინგია რა. და მე მაგასთანაც ფრთხილად ვიყავი, ისეც არასდროს არ ვიყიდი რამე ისეც რომ ან მოვიკვლევდი ინფორმაციას, ან ექიმს დაურეკავდი და ვკითხავდი შეიძლება თუ არა თქვა, ან თვითონ ექიმს გამოვართმევდი ამ წამს. მაგასთანაც ფრთხილად ვიყავი და ზუსტად აი ამ სიფრთხილეში ამ ყველაფრის გათვალისწინებით მაგიტომ თხოვეს მე, თორე ჩემ ადგილზე ნებისმიერი სხვაც რო ყოფილიყო.
და არსებობს კიდე ამ იმაში რა, იგივე პერიოდში ეგეთი შემთხვევა კიდე ერთი მოხდა. მოგოთ იქ რაღაც მე არაფერს შეაყოლი, ანუ ყველა მაგას იზავდა რა, წარმოიდგინეთ, ეხლა ესე რომ წარმოიდგინე, რომ შენთვის სანდო ადამიანი გთხოვს ესეთ, შენთვის ძალიან მარტივ რამეს, შენს და გთხოვს ადამიანებისთვის, რომლებიც შენი ძმები არიან რა, თავს აკლავ მაგათ გამო რომ რაღაცა მოედანზე და ისეც რა, მართლა შენი ძმები არიან და მაგაზე ეხლა უარს როგორ ეტყვი რომ არა, შარც ვერ მოგცემ, თურმე უნდა უთხრა კაცო, კი არა და რა უთხრა რომ კი არა, თვითონაც არ უნდა გთხოვოს და არც გთხოვდა ეგ ვინმეს ერთ წამით მაინც რომ დაეშვა, მაგრამ იმ მომენტში ძალიან რთული განსაჭრეტი იყო, რომ შეიძლება და ეგეთი ტრაგიკული გაგრძელება ქონდა მაგას და ბევრად უფრო ტრაგიკული გაგრძელება ქონდა მაგ ისტორიას ჩემთვის, ბევრად უფრო ვიდრე მარტო სპორტია და ისე რა, ვიღაცისთვის ეხა გულშემატკივრისთვის რაღაცა გამაღიზიანებელი ან დასანანი ან რაღაცა აფსუს ამბავი არის, რომ აი ეგეთი რამე რაღაც როგორ მოხდა და ჩემთვის აფსუსზე ბევრად მეტი აღმოჩნდა ეს ამბავი მარტო რაგბის ამბავში რომ შეხედო, ყველაფერი იყო ჩემთვის რაგბი, აბსოლუტურად. ჩემი რაგბზე შესვლის პირველი დღიდან ბოლო დღემდე, როგორც ახლა პირად აქამდე გითხარი, იყო აი აბსოლუტური პრიორიტეტი. ყველაფერი გადადებული მქონდა და მე იცი ეხლა რაღაც მომენტში ნანობ რა. აი ეგრე ფანატურად, აი რატო ვიყავი ეგრე ფანატურად რო არ ყოფილიყავი, გულით შეიძლება ესე ძალიან არ დამწყვეტო და არც მე და არც ჩემ გარშემო მყოფებს. ავიცი. ჩემზე მეტად მე ხო იმას ვქენი გამანადგურა ამ ფაქტმა და ჩემ გარშემო კიდე ხალხს ისეთ სიმძიმეს ვატყობ ამის გამო და კიდე ისეთი რაღაცები მოყვა მაგ ამბავს რომ მარტო თურმე ხო რა ეგეთი ის არ არის რა ვიღაცისთვის ეს არის რომ ეგეთი რამე არ უნდა მომხდარიყო, მაგრამ ჩემთვის დამიჯერეთ ცხოვრების ტოლფასი იყო კი არა და რა შეიძლება უფრო მეტი რა. რთულია მოსაყოლად, მაგრამ მაინც ერთგვარად რაღაცნაირად თავი უნდა ჩავხუროთ და ვთქვათ, ანუ თქვენ იცოდით, რასაც აკეთებდით, მაგრამ ამ სიტუაციაში თუ სწორად გავიგე, არ გეგულებათ ადამიანი, რომელიც თქვენს ადგილას იგივეს არ გააკეთებდა. არ მეგულება ადამიანი, ნებისმიერი სხვა რო ყოფილიყო გააკეთებდა. აბსოლუტურად. გინდა მორაგბე და გინდა ნებისმიერი. მაგრამ ამ გადმოსახედიდან უკვე იქით. მაგას ეხა არც არავინ არ ითხოვს და არც არავინ არ გააკეთებს. მე ერთ რამეს ვიზახი, ერთი რამე ის მე დამნაშავე რო ვარ, ფაქტი არის, მაგრამ ისეთი სასჯელი, რა სასჯელიც მე შემკვდა მომცეს თუ მაძლევენ რა კიდე ეხლა აი ყველა არ არის ჩემი აზრით ეკვივალენტი იმისი რაც გავაკეთე იმის გათვალისწინებით რომ იმ მომენტში საერთოდ სხვა მოცემულობა იყო რა. ერთი მინდა კითხოთ, რამდენის თქმა შეგიძლიათ სხვა ადამიანების кейსებზე, შემთხვევებზე? ძირითადად ეხლა სახელგვარის გარეშე რო გითხრათ. სახელგვარს ეხლა არავისაც არ ვიტყვი, ძირითადად. რა მოხდა, იმიტომ რომ ახსენეთ ცოტა ხნის წინ რამდენიმე ადამიანი. ხო, რამდენი ის საბოლოო ჯამში ისე მოხდა, რომ ერთ-ერთ ადამიანს მიცეს ყველაზე დიდი ისა რა ქვია სასჯელი, რაღაცა ჩემზე 10 წლიანი თუ 9 წლიანი არ ვიცი. მე მომცეს 6 წლიანი და დანარჩენებს ვისაც შარდი ქონდათ გამოყენებული, რეალურად ვინც გამოიყენა ჩვენი შარდი, იმათ მიცეს 3 წლიანი სასჯელები, მაგრამ ეს ამავე ესე მოხდა, რომ თავიდან 2 ადამიანს მოუვიდა, ერთი ჩემი შემთხვევა საერთოდ არ იყო, მეორე ჩემი შემთხვევა მე მქონდა მაგისთვის შარდი მიცემული. მოუვიდა სასჯელი, რომ შარდი გაცვალეს. მაგის მერე ეს ამბავი წავიდა, 1 წელი გავიდა. 1 წლის მერე ამათ მიუვიდათ ინფორმაცია, რომ 1 წლის მერე უკვე ამათ ინფორმაცია მოპოვებული ქონდა და მოხდეს დანარჩენების კვალიფიკაცია. მე ვისაც შარდი ქონდა მიცემული, ვინც მე თხოვა, ვისაც კიდე ჩემი შარდი ქონდა გამოყენებული. მოკლედ ორი ადამიანიდან ერთ-ერთს მოკლედ ეხლა სიტუაცია ერთ-ერთს დისკვალიფიკაცია მოუხსნეს. სიტუაცია ესე არის, ახლა რომ ყველას გვაქვს დისკვალიფიკაცია, ვინც ამ შარდის გაცვლის ამბავში ფიგურირებთ, ერთი ადამიანის გარდა ერთ ადამიანს მოუხსნეს დისკვალიფიკაცია. თქვენ ვისთვისაც ნიმუშები ჩააბარეთ იმ ადამიანებთან თუ გაქვთ ურთიერთობა? ორთან კი. ორი ჩემი ძმაები არიან დღემდე და მაგათი პირველი კომენტარი იყო, რომ
ჩემ ძალიან ისეთი ბიჭები არიან, ძალიან მოკვდნენ რა ნერვიულობით რა. ეს ორი ბიჭი და ერთ-ერთმა რასაც როგორ მე გადავერჩინე და ამ სიტუაციიდან სადაც ისე მოხდა რომ მაგათ გამო თავი გავწირე, როგორ მე გადავერჩინე და ყველაფერზე არიან დღესაც წამსვლელები რა, აბსოლუტურად ყველაფერზე, მაგრამ სამწუხაროდ არაფრის გაკეთება არ შეუძლეთ არც მას და არც მე და არც არავის რა. ასე მიპასუხეთ, ორთან კი გამოდის რომ არის კიდევ ვიღაც ადამიანი ან ადამიანები რომლებიც დაკავშირებული არიან. ამ კონკრეტულად ჩემ საქმეში, ამ საქმეში ვინც არიან, ყველასთან მაქვს ურთიერთობა ერთი ადამიანის გარდა. შეგიძლიათ რამე მოგვიყოთ? რატომ აღარ გაქვთ ურთიერთობა ამ ადამიანთან? არ მინდა. კი ბატონო. პირველი შეხვედრისას ვისაუბრეთ იმაზე, რომ პირველივე დღიდან გინდოდათ სიმართლის თქმა, ამას მოყავით ინტერვიუს დასაწყისშიც, მაგრამ ვერ თქვით. გაგვატარეთ ეს სამართლებრივი გზა, იმიტომ რომ ისიც ვიცით, რომ დაახლოებით ერთკვირიანი ვადა გქონდათ, რომ დოპინგის კომისიისთვის პასუხი გაგეცათ და თქვენი სიმართლე დაგემტკიცებინათ. რატომ ვერ მოხდა ასე? ვერ მოხდა, იმიტომ რომ თვითონ დოპინგ ორგანიზაცია მიგზავნდა საერთოდ რამე ინფორმაციის გაცემას იქამდე სანამ სასჯელი იქნებოდა ოფიციალურად გამოსული. ეხაც შეიძლება მომედაონა ამ ინტერვიუზე და მითხრა რომ ჩემი სასჯელი ბრალი კი წაყენებული, მაგრამ აი აბრალს არ დავთანხმდი. მაგრამ ეხაც შეიძლება მომედაონა რომ რატო ილაპარაკეო, მაგრამ ეხა უკვე იმდენად იმედი აღარ მაქვს რომ შეიძლება რამე პოზიტიურად გადაწყვიტონ, მაგრამ მე მან სამართალი ესე ვერ ვნახე. კი არა, სამართალი ვნახე ხო მარტო იურიდიული რა. არსებობს მორალური სამართალი და არსებობს იურიდიული სამართალი. ჩემი საქმე, რასაც უყურებ, მარტო იურიდიული სამართალით არის შეფასებული და არანაირი მორალური ის რომ რაღაც გათვალისწინებული არ არის თითქმის არაფერი რა. ის ფაქტი რომ მაგათივე წარმომადგენლები ვინც არიან, ვინც ამ დოპინგ კონტროლს აკეთებენ, მაგათ ქონდა შეცდომები დაშვებული, ეგ ფაქტი ამქრალია რა. ამ ფაქტიურად როგორი ამბავი არის, იცი? აი ციხეში რომ არავინ კარები რომ ღია იყოს და არავინ არ აკონტროლებდეს რა რაღაცა ეგეთი ამბავია და პატიმარი გავიდეს და პატიმარს ვიღაცა დახვდეს მანქანით რაღაცა და ის მანქანით ვინც დახვდება იმას მიუსაჯონ ყველაზე დიდი სასჯელი იმიტომ რომ მანქანით დახვდა პატიმარს რომელიც ციხიდან გამოვიდა სადაც დარაჯი არისო რა რაღაცა ისეთი ამბავი არის რა წახალისება კი არისო რაღაცა ხო ახალისება იყო ფაქტიურად რა რომ აი მაგრამ დოპინგ სააგენტოს თავის საქმე კარგად ეკეთებინა როგორც კეთდება წესით ეგეთი რამე არ მოხდებოდა მაგრამ თან დოპინგ სააგენტო ხა გულშემატკივარად კი ვარ დარწმუნებული რომ ის ფიქრიც გაუჩნდება რომ რა გამოდის რომ ხა რა გვისტები დოპინგზე იყო დოპინგზე ვერავინ ვერ იქნებოდა და რატო ისე იმიტომ რომ ჩვენ გასულები არის სულ და სადღაც გასვლაზე რომ მიდიხარ იქ აუცილებლად გამოწვევენ და მაგის გარისკვა და ის გამორიცხულია. აი რომ შევადაროთ ეს თვალსაჩინოებისთვის იქ როგორ გამოწვევდნენ და აქ შემოწმება რით განსხვავდებოდა, იმიტომ რომ ერთ ნაწილს მოყევით უკვე. იქ მონიტორინგი აქვს რა, ბოდიში და სამი კაცი თავზე გადგას და აქ გაძლევდნენ სინჯერას და წადი და რას გინდა ქენინა. სადაც გინდა წადი. ნუ რაღაც პერიოდი ეგრე იყო, არ ვიტყვი რომ სულ ეგრე იყო ახლა, მაგრამ რაღაც პერიოდი მოდუნდნენ ეგრე ძალიან რომ ან რაღაც ფეხებზე დაიკიდეს თუ რავი რა ქვია მაგას რა. მაგის ვარკლი აღმოჩნდი მე რა. მიფიქრია რომ ნეტა მართლა რამე დოპინგი მიიღო, ესე ძალიან გული არ დამწყდებოდა რა. აი ყველაზე წკინეული ეგ არის, რომ აი ესეც სულელეში გორმოვყევი. აი მართლა რაღაც დაშავებული რო გააქვს, მე შენ თავთან ისახარ რა, რომ დავაშავე რაღაცა გავაფუჭე და წავედი მაგიმაზე და ვიხეირე მაქედან და დავისაჯე კი ბატონო და შენ თავთან უფრო ალბათ ჩვიდათ ხარ და მე წარმოიდგინე რაღაცა არანაირი არც მოტივი, არც რაღაცა სარკინბელი, რაღაცა ეგეთი ფული ხო არ აგიღიაო მეუბნებოდნენ, ფულზე ხო არ ყიდის ეს. იმ მომენტში ისეთ ლაითად მიდიოდა იქ რაღაცა ოთახში ბოდიში და მოიშარდვა ძალიან ისეთი ამბავია რა, ძალიან მარტივი იმისთვის, რომ შენ ძმაკაცებს უარი უთხრა მაგაზე რა. ფიქრობთ თუ არა, რომ ამ თელს ამბავში არიან ადამიანები, ვისაც შეეძლოთ, რომ პასუხისმგებლობა აიღოთ, მაგრამ ან ვერ მოხდა, არ ვიცი. და ეს რამე გარემოება შეცვლიდა. რეალურად არა. იმაზე მეტად არა რაც არის. ვერა ხო რამე ხარ ამის ჩემთვის არაფერს არ შეცვლიდა მე დამნაშავე ვარ და რეალურად ვარ და მორჩა რა.
უკან რომ წავიდეთ. იმ მოცემულობას, ვითარებას, სიტუაციას, არაფერი არ არის, რაც ამას შეცვლიდა ამ გადმოსახედიდან ეხლა ძალიან მარტივი ის არის, რომ კი ნებისმიერი პატარა რაღაცა შეცვლიდა ყველაფერს რა. მაგალითად ერთი წამი რომ დაგვეშოვინეს, რომ ან რომელიმე კავშირის წარმომადგენელს რო ცოდნოდა, ან კიდე ამ წვრთნელს ცოდნოდა, ან ისე აღმოფხრილი იქნებოდა, რომ მეუნებიან რომ კავშირმა არ იცოდა ეგ ამბავი, ნეტა ცოდნოდა. კავშირს რო ცოდნა, ეგეთი რამე აღარ მოხდებოდა რა. მაგას აღარავინ აღარ გაბედავდა და არავინ ნეტა ცოდნოდა. მაგრამ სამწუხაროდ ჩაკეტილ წრეში მოხდა ეს არა რა. მაგ ჩაკეტილ წრეშიც მეც ესე სხვების დასახმარებლად რეალურად ვიგოიმეთ ყველა მაგას გოიმედი ვართ რა. თან რაღაცა ანუ გოიმეთ. თან არიჯებოდნენ ეს ხალხი რა. ისეთი რაღაცის გამო აგას ეხა მე არ ვიტყვი, იმიტომ რომ მაგათი პირადი ცხოვრება ისეთი რაღაცის გამო გადაწყდა მოკლედ ამათთვის რა, ამათთვის რომ შარდი ჯობდა გაეცვალათ. მაგაზე არ ისჯებია. მაგრამ რატომღაც ჩაითვალა რომ ეს უფრო ესეთი შეიძლებოდა გამართლებული ნაბიჯი ყოფილიყო და მე ეს ყველაფერი რო გადაწყდა მე მთხოვეს მე. თქობა მე ეს ადამიანმა, მაგრამ ნუ ეგ არის ყველაზე ის რა, არ ვიცი რა, უბედუს გოიმობა არ ვიცი რა. აი მაგ ყველაფრის გათვალისწინებით არის ჩემთვის ეგეთი მაგარი მტკივნეული რა. რომ აი ეგეთ გოიმობას, ეგეთ უბედურ შემთხვევას, აი ამ ხელა გავლენა მოყვა ჩემს ცხოვრებაში, აი ამ ხელა რამე შეიცვალა, ესე განვითარდა მოვლენები და ასე შემდეგ. იმაზე შეგეძლიათ გითხრათ რამე როგორ გაიგო დოპინგის კომისიამ? რომ შარდი იცვლებოდა საქართველოს ნაკრებში, რაგბის ნაკრებში. როგორც საქმეში ჩანს და პრინციპში ჩანდა აღმოაჩინეს რომ რაღაც ფორმულა არ დაემთხვა ან ადამიანის რომლის შარდის ფორმულაც 10-ჯერ უაუღებს სიტყვაზე რაღაც კონკრეტული ფორმულა ხო არის და მე 11-ჯერ უაუღებ უკვე სხვა შარდის ფორმულა რო არის ხვდები რომ ეს არ არის და ავტომატურად მაგაზე უკვე ის არის რა აღმოაჩენენ რომ ვიღაცამ შარდი გაცვალა მაგრამ ვისი შარდი გამოიყენა მაგის აღმოჩენა რამდენად რეალისტურია ისე თუ ინფორმაცია რა აქვს არ ვიცი რა მაგრამ ინფორმაცია ქონდათ სამწუხაროდ ვარაუდობთ თუ იცით ვიცი რა ქონდა ამაზე შეგიძლიათ რამე გითხრათ? თქმა უნდა, ვიღაცამ მიცა ინფორმაცია ამათ რა. და თქვენ იცით ეს მაგრამ ეს ჩემ შარჟას ახლა არამსუბუქებს კი არა, ჩემ დანაშაულს არამსუბუქებს დავისწავოთ რა. ვიღაცამ ამათ მიცა ინფორმაცია, რომ ჩემი შარდი იყო გამოყენებული და მე მახენა ყველაფერი. ვისაც ჩავაცვი, იმან გამხადა ქვია მაგას და დათვალიერში რო არის. რადგან იცით ამ ადამიანის შესახებ, თუ გქონიათ რამე შემხებლობა მას შემდეგ? მან დავასრულებ მაგას. კი ბატონო. სამართლებრივი გზა კიდევ ერთხელ უნდა გავიაროთ. ერთი იყო რომ დოპინგის კომისიამ გაიგო ამის შესახებ, თქვენ მოგცეს დისკვალიფიკაცია და შემდეგ იწყება უკვე ეგრეთ წოდებული გამოძიება. ხო. რამდენ ხანს გრძელდებოდა ეს? ეხლა გრძელდება. ანუ როცა დაეთანხმების საერთოს 1 წელს გაკლებენ რა. და მე ხა 5 წელი მექნებოდა დისკვალიფიკაცია 6 თუ 26 რეალურად აღარაფერს აღარ ცვლის ჩემთვის მე მოედანზე მაინც ვეღარ დაუბრუნდები. ამიტომ გავასაჩივრე და ეხა ეს გასაჩივრების ბოლო ის რაც იყო ჩვენი ზუმქონი რაღაც ისე წავშვა რომ განცდა მაქვს რომ დამაკლებენ კი არა დამიმატებს. ეს სამართლებრივი გზა თავებად რო დავყოთ. გაქვთ გასაუბრებები დოპინგის კომისიასთან და შემდეგ უკვე 2024 წლის 25 დეკემბერს იღებთ ეგრეთ წოდებულ საშობაო წერილს. სადაც წერია ხო, სადაც წერია ბრალდება. მომივიდა ზაფხულში, წამოვიდა ეს კოლებით მთელ ამ პერიოდში იმედი მქონდა რომ აი ეგრე ძალიან მეთქი როგორ უნდა დავისაჯო რა ჩემი ისა აქვთ მე ხო სუფთავარ ანუ დოპინგის ესე რომ დავფიქრდე დოპინგის მთელი დოპინგ კონტროლის მთელი ამბავი და მუღამი წალებში რა არის რა რომ მოთამაშეები იყვნენ სუფთები მე იდეაში ამ ისტორიაში მოვყევი იმიტომ რომ ვიყავი აბსოლუტურად სუფთად ანუ ვინმე სიფთავე თვითონ დანამატების და რაღაცა დოპინგის მიღების ამბავში თუ არის დადასტურებული აქ არის ჩემი შესუფთავე რა
თუ ეგეთის უთავარ ეგრე ძალიან როგორ რაღაცა მალევე უნდა მოგვარდეს ხო და თან კოლექციაშიც და იმაშიც რომ მქონდა ამათა კომუნიკაცია რაღაცა პოზიტიური ტალღა მოდიოდა თითქოს რა ხდებოდნენ ძალიან კარგად იცოდნენ რაშიც მოვყევი რა ამბავი რა ისტორიაშიც მოვყევი ძალიან კარგად იცოდნენ და მეც რაღაც იმედიანად ვიყავი რომ ეგ რაღაცა ისეთი სასჯელი მომცენ რომ აზრი კონდეს ჩემ სპორტსმენად რა მორაგბეთ დარჩენას და ვიცოდი რომ 25 დეკემბერს საშობაო მათი კათოლიკური შობა როცა არის უნდა მოსვლა პასუხი და ველოდებოდი და წავიკითხე ვახ მეთქი 4 წელი მე კიდე რაღაცა 2 წელი დამამძიმებელი გარემოებებით რომ რაღაც ეგეთი ეწერა მეთქი ხო არ მეშლება უკვე ჩემი ინგლისურის ცოდნა დავაყენე კითხვით ავიღეს დავაკოპირე ჩაუგდე ხელოვნურ ინტელექტსაც Google ყველა ტრანსლეიტში და სამწუხაროდ ჩემი ინგლისურის ცოდნას არ ქონდა პრობლემები ამიყენეს 6 წელი და საერთოდ ეს ამბავი რომ მოხდა გავქრიუცებ ჩემ მშობლებას და ოჯახის წევრებს არ იცოდნენ რა არ ვეუბნებოდი და სულ არ ვიყავდი და ვიცოდი რომ ამათვის ეს რამხელა ამბავი იყო არ ვეუბნებოდი არც მე მარტო რაგბის ბიჭებმაც ბევრმაც მე გაიგეს და მოკლედ და ეს 6 წელი რო წამიყენეს ალბათ ერთი-ორი კვირა წელე სანამ უთხარი ხალხს. მივალთ მაგ ნაწილამდეც, მაგრამ აი მთელ სამ პროცესში, როცა უკვე იწყება გამოძიება, საუბრები, გყავთ ადვოკატი და ამ გზას გადიხართ. იყო რამე შანსი, მეთოდი, ხერხი, რომელთაც 6 წლიან დისკვალიფიკაციას როგორც მინიმუმ შეიმცირებდით? არ იყო რეალურად რა. მაგრამ აი მაგ მიმავალ გზაზე რაღაცა პატარა გულისყრეტები ვნახე რა ისევ იმ ადამიანებში ვინც ამ ჩაკეტილ წრესაც ვეძახი რა ვინც ამ ამბავში ვართ მაგ ადამიანებში რაღაც პატარა გულისყრეტები ვნახე მაგრამ ნუ ეგ რაღაც ადამიანური მომენტი იყო ეხლა და რაღაც ისეთი რა მაგრამ საბოლოო ჯამში გავლენა არ ვიცი რამდენად ექნებოდა შედეგზე, სასჯელის შედეგზე არ ვიცი რამდენად ექნებოდა. რამე სასჯელის კომპენსაცია თუ იყო შემოთავაზებად, ნუ არის ხოლმე ხო სასამართლოების ესეთი რაღაც გარიგების მეთოდი. კი, კაცო, მაგაზე სერიოზული ის იყო, მაგრამ მოგვიყევით. არ მითხრა. ვაი რომ მარტივად რო თქვა, მაწვებოდნენ რომ რაღაცა რა წყალებში რო ვთქვათ ესე ჯაშუში ყოფილიყავი რა. გემხილებინათ. ხო, ან მემხილებინა, ან თუ არ ვიცოდი არაფერი სხვა ან რაღაცა, ჯაშუში ყოფილიყავი რა. ეხლა ჯაშუში ეგეთი რაგბი კი არა ცხოვრება არ მინდა ვინმე სხვა საქმე გაუფუჭოდა ცხოვრება და უნგრიო ისე როგორც მე და მეგრა, ეგეთი ერთი წამი არა ეხავე მირჩევნია მოკლე ვიდრე ვინმე სხვა ნებისმიერი ეგეთ სიტუაციაში ჩავაგდო. სულ რომ დამნაშავე იყოს რა. აი რომ დავუშვათ რომ რამე შეიძლება შეცვლილიყო თუ გამოდის უბრალოდ ასე რომ თქვენ შეგეძლოთ გეთქვათ ტყუილი რომ მე არ ვიცოდი მაგალითად შარს ვისთვის ვაბარებდი და თქვენი თავი ასე გადაგერჩინათ. ეგეთი გზა არ იყო, იმიტომ რომ იმათ მთელი ინფორმაცია ჰქონდათ. იცოდნენ იმათ ყველაფერი და დადასტურებულად რაღაცა სურათებიც ჰქონდა რაც მე მანახეს ახლა გამოძიების ახლა უკვე ეს გასაჩივრება რომ მოხდა ჩემი მხრიდან ისინი იძულე ვალდებულები არიან რომ მთელი ეს საქმის მასალები სადაც ჩემი სახელი ფიგურებს ვალდებულები არიან რომ მანახონ და მანახეს მთელი საქმის მასალები რომ რა ქონდათ ვინ უთხრა რა უთხრა როდის გაიგეს დამადასტურებელი რა ქონდათ და ეხლა თქვენ რასაც იძახით რომ ჩვენ სიტყვაზე ბწყალებში ეხლა ისედაც ტყუილი ზოგადად ჩემი ისეთი არ არის საერთოდ ძლიერი მხარე რა სულზე მაწერია ეგრევე რამეს რო ვიტყუები და სულ რო წავსულიყავით გადარჩენისთვის მაგ გზაზე რომ აი რაღაცა გადმოფარებოდნენ ესენი რომ ისა მაინც იმათ ინფორმაცია ჰქონდათ იმიტომ რომ ერთ-ერთ ვიღაცას ჰქონდა მიწოდებული ისევ ამ წრეში შიგნით ეს ყველაფერი სხვა ადამიანებს რო თავს აღარ გადახდეთ და ამ ხათაბალაში არ ამოყონ სხვა სპორტსმენებმა თავი. რა უნდა შეიცვალოს? შეიცვალა უკვე. როგორც მინიმუმ მე რამდენადაც ვიცი ახლა დოპინგ სააგენტოს მიდგომები შეიცვალა.
იმიტომ რომ თვითონაც შარში გაიხდნენ რეალურად. ეხლა დოპინგ სააგენტო ყველასთვის კარგად ის რო იყოს, არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი ყველასგან, ქვეკონტრაქტორი უცხოური კომპანია არის ეგეთი. დიდი დოპინგ სააგენტო World WADA ქვია, სოფლიო ანტიდოპინგური სააგენტო რა, ინგლისურად. მაგათი ქვეკონტრაქტორები არიან. არავის დაქვემდებარებაში არიან საქართველოში საერთოდ რა, აბსოლუტურად დამოუკიდებლად. ყველა მისე ისწავლა ჭკუა, რომ ეგეთი რამე აღარ მოხდება. ჯერ ეს ერთი თვითონ ეს გადაქვია მაგათ რა, გადაც ეგეთ რამეს თავისთავად რომ გადააკონტროლებს ასჯერო ეგეთ შარში თვითონაც არ გაიხვიოს, სხვას არ გაიხვიოს. სპორტსმენებში ეხა უკვე ესეთი პრეცედენტი ერთი მაინც რო ყოფილიყო, ვის მოუვიდოდა თავში რომ ეგეთი რამე ან ეთხოვა ან გაეკეთებინა, მით უმეტეს ამას ვერ ვინელებ რომ არ ისჯებოდნენ ისინი. და ეხა უკვე მაგის მაგალითი სამწუხაროდ არსებობს და გამოვდექით ჩვენი შეკრული წრე მაგის თან ისეთ ვიღაცის უბრალოდ მაგალითი და ჩვენთვის ძალიან მძიმე ფაქტი. თუ ფიქრობთ, რომ აი ამ ინტერვიუს, ამ მთლიანი ამბის თხრობის შემდეგ თქვენს გარშემო არსებული დაწყებული საერთაშორისო მედიიდან დამთავრებული სოციქსელები, ფორუმები, არაქართული მხოლოდ თქვენს გარშემო არსებული კითხვის ნიშნები გაქრება. თუ ან გაქრება, ან უფრო გაჩნდება. არ ვიცი, ალბათ მაინც გონია რომ კითხვები უფრო გაჩნდება. მაშინ ასე კითხავთ, თუ ფიქრობთ, რომ ადამიანები თქვენს ამბავს გაიგებენ და თუ გაქვთ მოლოდინი, რომ ემპათიურებიც იქნებიან. რაღაცნა როგორც ხდება ალბათ, რაღაც ნაწილი გაიგებს, მაგრამ ნუ აი ეს ხალხი ვინც ახლა რაღაც ნაწილი რო არიან საზოგადოების და ყველაფერში ექსპერტები რო არიან, ისინი ჩამდებენ მიწაში ალბათ, მაგრამ ნუ მიღირს მე იმათ რომ მაგათმა მიწაში ჩამდონ და გამაკრიტიკონ და მე ეგეთი რამე არ უნდა მოსწოდა და რომ თვითონ ძალიან ჭკვიანები ვარ და მე მაგარი დებილი ვიცი ბატონო. მაგრამ იმ ის ხალხი ვინც ნახდათ გულშემატკივრები არიან, ჩემი იქნება თუ ზოგადად რაგბის, იმიტომ რომ მაგ ხალხს მინდა რომ პატივი ვცე და დაუფასო მთელი ეს 3 წლების განმავლობაში სიყვარული და თუნდაც აი ამ პერიოდში როცა არ ვარ მაშინაც გამოხატული სიყვარული მიიღირს რომ დანარჩენმა იმ რაღაც ნაწილმა მაკრიტიკონ, მაგრამ ამ ხალხს რაღაცა თვალებშინაც არის არ შევაყარო და ტყუილში უბრალოდ გავჩუმდეთ და ვითომ არაფერი არ მოხდა და ეგრე არ მოვაჩვენოთ თავი. არა ხო, კითხვები გაჩნდება ეხა თავისთავად და მაგიტო დავაფიქსირე თავიდანვე რომ ყველაფერი ისე გემრიელად ვერ მოვყევი რა, იმიტომ რომ არის რაღაც ადამიანური ფაქტორები გესმით ეხლა ალბათ ყველას და ანუ გამოდის რომ კამერების წინ ისაუბრეთ, მაგრამ მაინც არ მოგეშვათ? არა, მომეშვა შედარებით. ალბათ ეხლა რომ გამოვა ეს ინტერვიუ უფრო მომეშვება რა, ის პასუხისმგებლობა, ანუ ის სირცხვილი მაინც აღარ მექნება გულშემატკივარს რო ხვდები, რომ აი ცოტა აი ბევრი ადამიანი ხვდება და ვერ იგებენ სადავარ რა. დოპინგის ამბა აი მაქედან დავიწყებ ეხლა. ეს პირველ რიგში რატომაც მინდოდა ეს ინტერვიუ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რა. არის ის რომ ეს ჩემი ამდენი სისუფთავე, ის იმ ხერხის გავხდი საბოლოო ჯამში რა. ტალახში ამოისვა რა და რეალურად მე ჩემი ამ დოპინგის საქმეში რო ვარ, ნერვები მეშლება მაგაზეც, იმიტომ რომ ვინმე თუ ანტიდოპინგური ტიპი იყო, მე ვიყავი და დოპინგის საქმეში მოვყევი მაინდა-მაინც რა. ვიღაცამ მითხრა ცოტა ხნის წინ რომ კონფლიქტი მოგივიდაო სამწუხნელო შტაბთანო და მაგიტო წახვედიო. აჰა, ნუ ჭორებია ბევრნაირი რა, არაფერი სამწუხაროდ. ეგ მერჩივდა. კონფლიქტი მერჩივდა სამწუხნელო შტაბთან და ისე წავსულიყავი, მაგრამ რაღაც შევრიგდებოდით მაინც ბოლო-ბოლო, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ყველაფერი მიდიოდა იდეალურად აი ამ დამპალი ამის გარდა. როცა სისუფთავზე ვლაპარაკობთ და ვიდრე ამ ცუდ ამბამდე მივალთ, რა კვალი დატოვეთ ქართულ რაგბიში? ეხა უკვე არ ვიცი. არ ვიცი რა. დასასრული ხა ყველაფერს აქვს, ხო ვიცით რა, მაგრამ ესეთი დასასრული, ხა იმას კი არ ვიძახი რომ რაღაცა ისეთი ის რაღაც დასასრულს ველოდებოდი ან რა, მაგრამ ესეთი დასასრული რა ქვია მაგას, რა კვალი ქვია, რა უცხოურს ლეგასის რო ეძახიან რა. მემკვიდრეობა. ეს ჩემი
ლეგასი მემკვიდრეობა ესეთი თავგანწირვით რო ვიყავი მთელი ეს აი ყველაფერი რაღაცა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა რა თვითონ მოირღვა ეს ყველაფერი ისთვისაც აი ეს ამდენი წელი აი ესე თავგამოდებით ვიშრომე და ისა რაც უნდა დარჩენილიყო ლამაზი ასოებით დამახინჯდა ეგ ასოები რა ნეტა რამე ტრავმა მომსწოდა რა ისეთი რომ აი ვეღარ გამეარა ფეხზე მერჩივნა რომ ვეღარ გავაგზავნე რა თამაში რა მაგ შემთხვევაში ლეგასის არანაირი საფრთხე და მემკვიდრეობას არანაირი სახელი არ შემელახებოდა არაფრით და ეხა მაინც აი სადღაც ვიღაცისთვის ასახმელად რო დარჩება რომ აი დოპინგ სკანდალის გამო კარიერას დავიდაანება ძალიან სამწუხარო არის რა არ ეკუთვნოდა ჩემ გავლილ გზას ეგეთი დასასრული ნახტად რა მე ვთვლი რომ არ ეკუთვნოდა იმიტომ რომ ერთი რამე რითი შემილია ვიამაყო აი გავლილ გზას რო აქვს რო გადავხედო რა ჩემი ცხოვრების ყველა ეტაპზე რაც აი პირველი დღიდან რომ მოგიყევით აი რაგზე უნივერსიტეტის ქუჩაზე რო შევაბიჯე მოედანზე აი მაგ დღიდან ბოლო დღემდე აი აბსოლუტური თავგანწირვით ვიყავი ყოველი დღე რა აი რაც შემეძლო სულ ვიღებდი რაღაცები გამომივიდა რაღაცები არ გამომივიდა ბევრი რამე არ გამომივიდა ალბათ და კაი იქნებოდა სხვანაირად წასულიყო მაგრამ აი მაგით შემილია მშვიდად ვიყო რომ მე ყველაფერი გავაკეთე ჩემი ლეგასი და მემკვიდრეობა აღმოჩნდა რომ ყოფილა ისეთ რამეში რაზეც არ მიფიქრია აქამდე რა ეხა ეს ამბავი რომ მოხდა ჩემთვის ეხა ბიჭები ეს ამბავიც კარნახობს და ამბუყვება რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი არის რა ეს ნაკრების ბიჭები ზოგადად რა ჩემი ეს ძმაკაცები და ეგ ტიპი ვარ რა ძმაკაცების და ახლობლების ადარ მაგათთვის ვარ ვთვლი რომ ზოგადად ცხოვრება ეგრე არის რა ადამიანები ჩვენი თავისთვის არ ვარსებობთ, სხვებისთვის ვარსებობთ, ეგრე მგონია რა. იმ ხელა სიყვარული და მონატრება და პატივისცემა ქვია ალბათ, პატივისცემაც მათ შორის და სინანული და განცდები რა, ესე რომ შევაჯამოთ ვიგზენი ბიჭებისგან, ნაკრების ბიჭებისგან რა. განიცადეს რა, დღემდე განიცდიან და დღემდე რაღაც მომენტში მელოდებიან არ ვიცი ხა რამდენად მოხდება მაგრამ აი მელოდებიანო სადღაც გულის სიღრმეში თქვენ ხომ არ უშვებთ ან ელოდებით რომ ერთ დღეს რაგბის მოედანზე დაბრუნდებით რამე ფორმით ეს შეიძლება იყოს პრესტიჟის მატჩი ეს შეიძლება იყოს მწვრთნელად ან რამე სხვა არ ვიცი არ ვიცი რამდენჯერაც რაღაცა ისე ვთქვი რომ ეგრე არ იქნება მეთქი მაგას არ ვიზავ მეთქი მე ცხოვრება რანაირი ღმერთო აი რა მინდორზე რო ფეხი შევდგა ერთხელ მაინც ეგეც ძალიან ალბათ არ ვიცი რა შეიძლება ძალიან ბევრ რამეთ მიიღდეს მაგრამ უიმედობაზე მეტი უფრო ჯოჯოხეთი ხო არა ჯოჯოხეთი ხო ჩემ ახმაში ეგ არის რომ უიმედობა არის რა იმედი რო აღარ გაქვს მანდ არის დამთავრებული შავი წერტილი და აღმორჩა რა მაგრამ ეგ იმედი ახლა სადღაც გულის სიღრმეში რომ დაწვევი და ოცნების დონეზე რომ იქ შეიძლება რაღაცა გადაუბრუნდეთ ამ გამოძიებას თავში და რაღაცა და იქნებ რაღაცა ეგეთი იმედი ახლა ღმერთის წმენა ქვია მაგას და მაგაში ალბათ წმენა ის მაინც არსებობს შემში მაგრამ პრაგმატულად თუ შევხედავთ მაგე შანსი არ არის მაგრამ ოცნებაში კი თქვენ თავად როგორ გადააგორეთ მათ შორის გეკითხებით ემოციურად და ფიზიკურად ეს პერიოდი გეკითხოთ რა დამძიმე ძალიან ვერ გადავაგორე ჯერ კიდე ეხლა რაღაცა ბოლო პერიოდში ჩემ ცხოვრებაში განვითარებული მოვლენები მეხმარება მაგის გადაგორებას, თორე უმძიმესაც არ ვიცი, ძალიან მძიმედ. და გადავიდეთ ოჯახზე, რომელიც ახსენეთ თავშიც. როგორ უთხარით მათ? როგორ უთხარი? ეს ამბავი რომ მოხდა, არ უთხარი. თავიდან როცა მომივიდა დისკვალიფიკაცია არ უთხარი. იქამდე სანამ არ გამოვიდა ნაკრების გაფართოებული შემადგენლობა რა. ვერ უთხარი, მოკლედ სანამ ბოლო მომენტამდე არ იმასკენ, ბოლო მომენტშიც არ შემეძლო ეს ისა რა, რაღაცა
არ მქონდა იმის ძალა და ის რომ ავსულიყავი ჩემებთან და იქით დამემშვიდებინა, ვერ ვიყავი მაგ მდგომარეობაში და არ თუ გავიდოდი კიდევ უფრო დავამძიმებდი და ცოტა იქამდე გავწელე სანამ მაგის ის არ მოვიკრიბე რომ ავსულიყავი და ისე მომეჩვენებინა სიტუაცია ჩემი განწყობა რომ ვითომ არც ეგეთი დრამა არ არის არა და ისეთი დრამა იყო რომ ეგ ამბავი რომ მოხდა რაღაც 5 დღე თუ 4 დღე საჭმელი ვერ ვჭამე რა არ ვიცი რა მაგათმა კიდე ჩემზე უფრო იმას ქნეს ხო ისი ალბათ შვილის განცდებზე შენ უფრო მაგრა ნერვიულობ შობელი უფრო ნერვიულობს ვიდრე თვითონ შვილი რა ერთ-ერთი ესეთი მომენტი იყო დედა ჩემს განსაკუთრებულად ჩემზე ის ქონდა რა ისეთ მეტად გაფანატებული ხონდა ჩემზე რა აი ესეთ მეტად რა სახში ავედი და კედლები აქვს ჩემი მაიკებით რაღაცეებით მაისურები სურათები ძველი ახალი ესე ავედი ერთ-ერთ ასლაზე ამბავი მიდის უყურებ ამას და რაგბის ისინი და აი ცუდად ხვდები ამ რაგბის იმაზე რა თან ცუდად ხვდებოდი მაგ მომენტში და ეგ აღიზიანება აუ ჩამოხსენით მეთქი აღარ შემილია მეთქი აღარ ამოვალ მეთქი აქ ამის ყურება აღარ შემილია წამოვედი რაღაც მაგის მე ერთ-ერთი 2-3 დღეში ავედი აღარც მახსოვდა იქ მომენტში იმპულსურად იმას ვქენი და ავედი და ყველაფერი მოხსნილი იყო აბსოლუტურად რა და ეხა მაგრა გული მწდება ეგ რო არ უნდა დედაჩემს მაგის მოხსნა რა გული გწყდებათ იმიტომ რომ ის კედელი აღარ არის თუ გული გწყდებათ იმიტომ რომ გული მწდება იმიტომ რომ დედაჩემის გაკეთებული კედელი აღარ არის რა დედაჩემის გაკეთებული იყო კედელი ყველაზე მეტად გული მწდება იმაზე რომ დედაჩემი აღარ არის ყველაზე მეტად ეხოს დედა თქვენის ამბავს მოგუყვებით? იეცამე ხო. წყალი ხო? არა. ისო. დედა ჩემის ამბავი ხო რა. ძალიან ფანატი იყო ჩემი, აი არ ვიცი რა. სახში ეხმურება დავეგონე რომ აუ ბუკა და ბუგოშა რაღაცა ხა ბოლო მომენტში სულად რო იყო რაღაცა ისე რო ვერ იყო მე უნებოდი რომ შენ უთხარიო რა. მოკლედ ეს ამბავი რომ მოხდა და ჩემ ახლა თავისთავად ყველაზე მტკივნეულად მიიღო და მე ისე წავიდა რომ აი დამპალი 25 დეკემბრის მერე გამავი რომ უთხარი ეგეთ წელი ხ თავისთავად რომ რაც შეიძლება ისე რაც შეიძლება ნუ ეგ ხა უკვე ისეთ სიტუაცია იყო ისინი ვერც გაიგებდნენ მე საჯელი რა მქონდა და წელი რა დიდი ხანია და მაგრამ ხა რამდენი ხანი არ უნდა მეთქვა ხო და მაგისგან მალევე უკვე ეს უკვე იმდენად ყველას ხა იმედი ქონდა რომ ჩემი რომ რაღაცნაირად მოგვარდებოდა 6 წელს ხა არავინ არ ელოდა პირი ყბაჩა მოგვივარდა ყველას და აგის მე და ჩემი გახდა ავად არ ვიცი ხა ჩემ ახკმაში ყოველ შემთხვევაში ამ ჩემ ნერვიულობას უკავშირდება ყველა ვარიანტში რა აი ესე მოხდა რომ სულ ცოტა ხნის წინ ერთი წლის თავზე დაახლოებით რა ივლისის ბოლოს მოკლედ ჩემი გარდაიცვალა ეს ამავე რომ მოხდა ვაფშე ეს დოპინგის ამავე ვიძახდი ხოლმე რომ აი რა მოხდა ისეთია რა ცხოვრება ეხა უარესები ხდება რა აგერო ვიძახდი რომ თავარია ყველა კარგად ხართ და რაღაცა ჩემ თავში რა თავსამაში უარესიც მოხდა მაგითო ვიძახი ხა ბაგას დაუბრუნდები იმას რომ ვიძახდი რომ ვიღაცებისთვის ეს პლუს არის რა მე შალიკაზე ჩამოვიდა და ეგეც სისულე როგორ გააკეთა ვიღაცისთვის სათქმელი ის არის და ჩემთვის როცა მაგრამ დედა თქვენისთვის მოასწარით თქმა რომ რკინაში მიიღებდით მონაწილეობას კიდე კაი. ნო.
მომაწვა ემოციები 2 წამი და დავიწყო გავაგრძელოთ. 10 იყოს. წყალი კაი იქნება, მართლა. წყალი მოეცით რა. რაღაც მახარ. ჩემს ბოლო მომღიმარი და ბედნიერი სახე რაც ვნახე, იყო ეს ამბავი, როცა უთხარი, რომ ჩემი სპორტი არ დამთავრებულა და რკინაში მივიღებდი მონაწილეობას, ეგ იყო მაგ დროს ვნახე ბოლოს ბედნიერი. და კიდე ვფიქრობდი, რომ უთხრა თუ არ თქვა მეთქი ჯერ რავი. ისე იყო თან რომ თავიდან ვარჯიშები რომ დავიწყეთ, გასადი კაი ხანი არ უთხარი ჩემი ოჯახის წევრებს რა. გიორგი დოდელამ ისე შევთანხმდით ესე იყო, რომ სურპრიზად ნაყოფილიყო ჩემი ეს გამოჩენა რკინაში და მე იმდენად სერიოზულად მივიღე ეს, რომ ოჯახის წევრებსაც არ უთხარი რა. ერთი 3 თვე ისე ვარჯიში, აზრი არ იყო, რომ ვეუბნებოდი სად ახარ ვარჯიშზე, სადა ფიქრობდი ალბათ რას ვარჯიშობ, ეს კაცი მოედანზე ხო არ ვუნდა. და მე ბოლოს რაღაც მომენტში გადავწყვიტე რომ მეთქვა და კიდე კაი, იმიტომ რომ აქედან მე დიდი ხანი აღარ უცხოვრია დედაჩემს რა. და კიდე კაი მოვასწარი თქმა. მაგრამ დედაჩემი იყო ისეთი გულშემატკივარი რომ რა გითხრა. მე ბოლოს ცოტა ხნის წინ ჩემ ადამ გახსნა დედაჩემის საფულე რა. გავდა ესე ფურცელი ამოიღო რა. წერია რომ ღმერთს თხოვს რა, ზუსტად ციტირება გამიჭირდება ეხლა, მაგრამ რაღაცა ღმერთო გთხოვ, უკა დააბრუნე მოედანზე. კაპიტნად, მაგისტრის კაპიტნობა ისეთი ის იყო რა, მნიშვნელოვანი კაპიტნად. ასე რაც შეიძლება მალე თუ ერთ თვეში თუ რაღაც ეგეთი ის აქვს რა. რეალურად წარმოიდგინე რა სიტუაცია იყო, რომ თვითონ ტკივილებში ანუ ტკივილმა მოკლა საბოლოოდ ეგრე გამოვიდა რა, ტკივილების იმას ვეღარ გაუცლო რა. და მაგის ფონზე მაინც ჩემ კარიერაზე ზრუნავდა და ნერვიულობდა. ასე რომ არა ცხოვრება არის რა. ძალიან თუ მიკვირდა ხოლმე ბავშვობაში დიდები რო იძახდნენ რომ ცხოვრებაო რაღაცა თურმე იმაზე უფრო რთული ყოფილა ვიდრე ის დიდები რო იძახდნენ ბავშვობაში რა ცხოვრება რთულია მაგრამ ეგეთია ცხოვრება ასე ვიტყვი დაუნდობელი ძალიან საუბარში ახსენეთ დოდელა გიორგი დოდელია სეტანტა სპორტის თანამშრომელი და რკინას ერთ-ერთი თანადამფუძნებელი როგორ ჩნდება გიორგი ეს ისტორია მეც არ ვიცოდი და თან გიორგი წერს WhatsApp-ში გამარჯობა მე გიორგი მე აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი საერთო ძმაკაცი და მეგობარი ყავს გიორგის თემად მაგრამ მომენტში არ ვიცნობდი გიორგი ვორდოდელია სეტანტად თუ შეიძლება დაგირეკავო რა ერთი რავი პირობად მირეკავს და მეუბნება რომ მოკლედ შენ თავი შეხვედრა გვინდაო სეტანტად დავართო და რაღაცა შემოთავაზება გვინდა გაგიკეთოთო რა მინდა რომ შეხვდეო რა. ვა, მეთქი რა უნდა, მაგრამ მომერიდა თან ეხა რა. მეთქი ჩემი სიტუაცია იცით მეთქი სადაც რაში ვარ, მეთქი ალბათ არც იციან სავარაუდო ბერმა, ეხაც არ იცით ბერმა სამეს ვიდეო არ გამოვა, ძალიან ბევრი ხალხმა არ იცის რა. კიო ვიციო. ვა, მეთქი ყველაფერი კარგად. კიო ზუსტად ვიცი ყველაფერი. აი მეთქი რავი მაშინ რავი შევხვდეთ მოხდა. მომივედით სტამბაში შევხვდით. ჯერ კიდევ ვერ ხვდები საუბრის იმაში რა შეიძლება რა. რაღაც მომენტში მეუბნება რომ შენო ჩხუბობო და მეთქი ჩხუბობ რა სულთა იმის გამო რა ფორმაში ყოფნის გამო რომ სპორტს ბოლომდე არ მოშვა და ჩემ ძმაკაცმა ირაკლი ჭაბნიაშვილმა ესე ძალიან სულად რო ვიყავი ირაკლიმ დამირეკა რომ წამოვივარჯიშოთ მანქის ვეძახი და ეგეთი მწვრთნელი იყო მაგ პერიოდში ჩემპიონის აკადემიაში და დავიწყეთ მანქისთან სიარული და ვავარჯიშებდა და თან ვიდეოებს იღებდა ხან ირაკლი იღებდა ხან მანქი დებდნენ რა მინდოდა ეს ყველაფერი მოკლედ ნახა დოდელამ და გინდა თუ არა მეთქი და შემომთავაზა რომ ეს ორგანიზაციას ვაკეთებ რკენასო რკენა რაგბთან და რაღაცა შერკინება რკენა მაგრამ ჩემი პირველი რეაქცია იყო რომ მეთქი არა მეთქი რა რაღაცა თავი არ შევირცხინო არასდროს ეხ მე რასაც ვარჯიშობდი სულთა ვარჯიშობდი იმისთვის რომ უბრალოდ ფორმაში ყოფილიყავი რა მოედანზე რადგან ვერ შევდიოდი და თავი არ შევირცხინო მეთქი ეხა იქ რაღაცა ვიცი მეთქი ვახი სულ ახალი სივრცე არის ჩემთვის და
და მოგამზადეთ ეს რაღაცა და მან შეხვედრაზე დავიშალეთ ისე რომ მოვიფიქრებთ ხო უთხარი რა. მაგრამ ცოტა ისე სკეპტიკური იმით ვიყავი რომ მეთქი ხა საათ როგორ ვიჩხუბო მეთქიოდათ რომ ეს კაცი ეს მაგრამ მე რო დავფიქრდი მე თან ხა სეტანტა ვიცოდი რომ უხარისხოს არაფერს არ გააკეთებ და ყველა ვარიანტი ისეთი იქნებოდა სახელიც მომეწონა დოდელას დამოკიდებულებაც ვიგზენი რომ რაღაცა მნიშვნელოვანს წარმოვადგენდი ამ პროექტისთვის ერთ რამეს მივხვდი მან რატომ მინდოდა რომ კენაში მიმეღო მონაწილეობა გარდა იმისა რომ მივხვდი რომ კაი ორგანიზაცია იქნებოდა მაგრა და ორგანიზებული მაღალი დონის ისა მივხვდი ერთ რამეს რომ პირველ რიგში აი ეს მომენტი დღევანდელი მომენტი ხა ჩვენ სადაც ვივართ ეს მომენტი რო დადგებოდა და ესეთი დრამა რომ ეხებოდა მოსაყოლი რა აი ესეთი რაღაცა არასასიამოვნო რაღაც ნაწილი რა არ მინდოდა რომ მან დამთავრებულიყო ჩემი ისტორია რომ აი მომყევი ესა და ესეთი ნაწყენი და აი ხა წეგან როგორც ემოციურად და ისე ვიყავი და რაღაცა დავარდნილი და დავარდნილთან დამთავრებულიყო და აი ესე დავშლილიყავი და აი მივხვდი რომ ეგ არ მინდოდა რა რომ ხალხი შევწოდებოდი და აუ და ეს ბიჭი და რაღაცა და ისე აი ეგ მომენტი არ მინდოდა და მანდ მივხვდი რომ კენა მანდიძლეოდა შუქს და გზას და გვირაბის ბოლოს ნათელს რომ აი კენაში თუ გავბედავდი და გავრისყავდი არა გავბედავდი უფრო რა მონაწილეობის მიღებას მოუცემდა საშუალებას რომ გულშემატკივარს დავლაპარაკებულიყავი და ჩემთვის ამ საყვარელ ხალხს იმ პოზიციიდან რომ აი ესე ხელებს ჩამოყრილი და თავჩაქნეული და ხელჩაქნეული კი არა ისე რომ აი ყველაფერი მოხდა მაგრამ მაინც რაღაცა სპორტთან დავრჩი და აი ხა კიდე მექნება საშუალება რომ ეს ჩემი აი ეს გულში ცეცხლი რაც მაგ და შიგნიდან რაც აი ეს ბოღმა და აი ეს ყველაფერი რაც იმას მაწვება და აი წნევა მივარდება 200-მდე აი ყველაფერი შემიძლია რომ კიდე ერთხელ როგორც მინიმუმ ერთხელ ვაჩვენო ყველას რა თავისთავად ეხა ისე ხარისხიან და ისე არ გამომივა როგორც რაკს ვაკეთებდი, მაგრამ თავგანწირვით ვიქნები თავიდან ბოლომდე. რა გამომივა და როგორ ეგ უკვე ტექნიკურად რა გამომივა სხვა არის, მაგრამ მონდომედით და შემართებით ვარ იმაზე ზევით რო აღარ არსებობს. რაგბიდან რკენაში გარდასახვას რა შიშები ახლავს თან? გაშიშები, აი ალბათ ეგ ყველაზე მეტად რომ იქ ჩემი საქმის აბსოლუტური პროფესიონალი ვიყავი, ზუსტად ვიცოდი რას ვაკეთებდი, გამოცდილი. ეხა უკვე 31 წლის ასაკში გადმოვედი აქეთ და ეხა უკვე 32-ის ვარ და უნდა შევითავსო ეს ყველაფერი ისე და პუბლიკის წინაშე უნდა წავდგე საერთოდ ახალი უნარები უნდა ვაჩვენო, შევიმუშაო, ძალიან ახალ სივრცეში ვარ რა. დიდი გამოწვევა არის რა მხრივ. ეხა სპორტსმენები კარგად გამიგებენ რა. როცა რაგბზე ხა მე ისეთ სტადიაში ვიყავი რომ უკვე ნავარჯიშები და მიღებული ცოდნა ძალიან დიდონეზე მქონდა რა და ახალგაზრდა ბიჭებს ბევრი რამე შემეძლო მესწავლებინა მეთქვა სიტუაციები ვიცოდი ასე შემდეგ გამოცდილება რასაც ქვია რა და ეხა აქ ისე სიტუაციაში ვარ რომ 16 წლის და 15 წლის ბიჭებმა ჩემზე მეტი იციან და ამათ ვეკითხები რა ესე შეიცვალა ეს ჩემი ის რომ სერიოზული გამოწვევაა რომ ჩემ თავს ამას გამოწვევა რა ეს არის რა ეგოს გაწვრთნა ქვია ალბათ რომ ის მე გადალახული მაქვს ის მომენტი რომ შემიძლია 15 წლის და 16 წლის ბიჭთან მივიდე და რჩევები ვკითხო და რაღაც მაგასთან ერთად ვივარჯიშო და მასწავლოს და ყურადღებით ვიყო რა. ეგეც ვთვლი რომ როგორც მე როგორც ადამიანს მერაბ შარიქაძეს როგორც იმას ადამიანს სხვანაირად პიროვნება უფრო გამწვრთნა კიდე რომ რაღაცა ქედმაღლობა თუ არსებობს რამე სპორტსმენში, ეგ ქედმაღლობა კიდე დაადაბლა და იმას ხნა რა. და მამიცა კიდე უფრო კარგად. ქართული MMA გულშემატკივრისთვის მერაბ შარიქაძე MMA-ში და ამ შემთხვევაში რკენაში დიდი დღესასწაულია. იმედი მაქვს ეგრე იქნება ბოლომდე. თქვენთვის რამხელა დღესასწაულია და რა სპორტული ჟინი ან რამე ახლის მტკიცება ახლავს ამ ყველაფერს თან? ჩვენ ახლა ისეთი MMA მებრძოლები გვყავს საქართველოში, მარტო ის ხალხი ვინც UFC-ში არის, ეგენი რა არ ვიცი რა. მაგის გარდა კიდე ეს ბიჭები ვინც საქართველოში არიან. ზოგადად საბრძოლო მარტო MMA-ში კი არა, საბრძოლო ხელოვნებაში, კიკბოქსის დარბაზებში მაგალითად. ძალიან მაგარი ბიჭები არიან, ძალიან.
და დაუფასებლები არიან რა. ეს ხალხი, ვინ საქართველოში MMA-ს საბრძოლო ხელოვნებებში ვინც არიან დაუფასებლები. და რკენა გონია, რომ ამათ მიცემ საშუალებას ამ ხალხს, ვინც ეს ვინც ესეთი მაგრები არიან, რომ უყურებ და ესეთი მაგრამ არიან დაუფასებლები არიან, მიცემ საშუალებას, რომ რაღაცა რაოდენობით მაინც დაფასდნენ რა. და მე რომ თვითონ ქართველი MMA-ის გულშემატკივრების დაინახავს ეს MMA-ის გულშემატკივარი, ქართველი გულშემატკივარი დაინახავს ამ მაგარ ხალხს რა. აი მაგ ხალხში რომ მეც ყურადღების ცენტრში შეიძლება მოხვდე, მერიდება უხერხულად უგზნობ თავს რა, იმიტომ რომ რაღაცა რა რეალურად რაღაც ჩემი რაგბის კარიერის ლინკი არის აქ რა. და უფრო მორაგბეობის სტატუსი ეწეღანას თქვი რა, მორაგბეობის სტატუსი ვერ მომშორდება ჩემს ერთ ვერას დროს, სულ რომ ძალიან მაგარი გავხდე, არ ვიცი ეხლა რამდენად გამოვა, მაგრამ მორაგბე ვიქნები ყოველთვის რა. ეხლა მაგისთვის რომ მაგარი გავხდე არ დავიშურებ არაფერს, მაგრამ არც მინდა რომ რაგბის სტატუსი როდესმე მომშორდეს რა, არც MMA-ის გულშემატკივრებში მათ შორის. რაგბი ეხლა იყო და იქნება ჩემთვის უდიდესი სიყვარული და ეხლა უკვე უდიდესი ტკივილიც, მაგრამ ეგ არის რა, მაგით მინდა, ეგ არის ჩემ ვეღარ ამოვიგლიჯავ მაგას ეგრე არის რა. მაგიტომ მინდა რომ MMA-ის გულშემატკივარსაც ახსოვდეს რომ მორაგბე ვარ და პრობლემა არ მაქვს არა, პირიქით მიხარია. საჩვენებელ შერკინებაზე ვისაუბროთ უკვე 29 ნოემბერს. ერთი რა მოლოდინები გაქვთ? მითხარით რომ სულ რამდენიმე თვე ემზადებით და როგორია ეს მომზადების პროცესი? მოლოდინები სერიოზული ბრძოლისთვის ემზადები. მომზადების პროცესში ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო ჩემი ინდიკებს ეხას დღესდღეობით მონაწილეობას. ბიჭები, მწვრთნელები, გიორგი განკავა, დავით ჯანჯალარი, თან ერთ-ერთი მთავარი სული ჩამდგმელი რკენის ჯიქის დარბაზი უნდა ვახსენო აუცილებლად. ცხოვრება რანაირი რამე არის. შოთო ჯავახი არის ჩემი კლასელი ბავშვობის ძმაკაცი, რომელიც მთელი ოჯახის მამამისი და დათო კოჩა ჯავახია ბოდიში, დათო მაგის შოთას ძმა არის, ასევე კინგბოქსის ჩემპიონია მრავალგზის და კოჩა ჯავახია არის კინგბოქსის ფედერაციის პრეზიდენტი საქართველოსი რა. მთელი ბავშვობა ვიცი რომ შოთოს მთელი ოჯახი არიან კინგბოქსში. მთელი ეს პერიოდი სამი რაგბზე ვიყავი, შოთოს მწერდა რომ მოდი რაღაცა შემოიარე ვარჯიში, ბავშვები რამე და მე რაღაცა ვერასდროს ვერ მასქენი რა, სულ მქონდა შესურვილი რომ შოთოს შეული ვარჯიშზე რამე, მაგრამ სულ რაღაცა ის ვარჯიში გადმოვდე და ეხლა ესე დამბავში რომ მოვხდი, ისე მოხდა თავისი თქო, მე კი არ მისუღარ ესე შოთოსთან რომ მაინდა-მაინც ისე მოხდა რომ ამ ჩემ MMA-ის მომზადების გზამ მწვრთნელმა გიორგი კანკავამ და ბიჭებმა მიმიყვანეს შოთოსთან. და ეხლა ისე გამოდის რომ ძირითადი ჩემი მომზადებას ესეთი რა ქვია, წინა საბრძოლო მომზადება ხდება ჯიქის კინგბოქსის დარბაზში, რომელსაც MMA-ის ისიც აქვს მიმართულებაც და მოკლედ ჩემი ბავშვობის მაკაცი შოთო არის ჩემი ერთ-ერთი მწვრთნელი ეხლა. მოკლედ ცხოვრება მანდაც ესეთი რამეა სასაცილო რა. მომზადების გზაზე ძალიან ბევრი ხალხი მაგრამ ეხმარება, ბიჭები ეს ყველა ვეფხისტყაოსანი არის ეგეთი დარბაზი, მემეტე არის ეგეთი და დავდივართ ყველგან და რაც შეიძლება ბევრ პრაქტიკას ვიღებ. გიმნაზიაში დავიწყე მომზადება, მან ეხლა უკვე ჯიუ-ჯიტსუს კლასები ტარდება და მოკლედ რა მოვეძეთ. უკვე პრიზი მოიგეთ. ხო, ჯიუ-ჯიტსუში ხო. პრიზი მოვიგეთ. ჩემზე ბევრად პატარა ასაკის ბიჭთან მომიწია ჭიდაობა და დარწმუნებული ვარ ეგ ბიჭი მე ბევრ წარმატებას მიაღწევს და თან მინდა რომ ყველა ამ ადამიანს ვინც ამ ჩემ მომზადებაში მონაწილეობას იღებს დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ მართლა აი ჩემი შინაგანი სამყაროს ერთ-ერთი მთავარი დანაკლისი რაც იყო რაგბიდან რომ მოვწყდი, იყო ის რომ ბიჭებთან ხაც უკვე ხა შეამშავეს რომ ძალიან დიდი სიყვარული მაქვს ეგ ბიჭებთან ურთიერთობა რო ვეღარ მქონდა რა, აი მაგ სიტუაციას იმას რომ მოვწყდი რაგბის გარე და მოენის გარე თავისთავად ეხაც გადამული ძმაკაცები ვარ და ძალიან დიდ დროს ვატარებთ ერთად როცა ძალია ისინი ვარ ცალკე ვარჩევზე მე ცალკე, მაგრამ ის ყოველდღიური ცხოვრება მაინც ხო არის და ეგ ჩემ იმაში რა ქვია გულში და ტვინში ის იყო რა, სიცარიელე იყო მაგ ნაწილში და ეხა უკვე ისი არის რომ ეს ბიჭები ვინც არიან მივცებენ მაგ სივრცეს რა და მოკლედ ვემზადები 29-ისთვის. მაგრამ ერთი პატარა კითხვაც, რომ არ რკენა რამე განვითარება ექნებოდა თქვენ MMA-ის წამოწყებას? რანაირ.
გამორიცხული. შანსიანა. აღარ იქნებოდა მე შარიხაძის სპორტში. რკენათი უკვე დღეს რა არის თქვენი მთავარი სათქმელი? ჩემი მთავარი სათქმელი არის ის, რომ ძალიან წაგებულ სიტუაციაშიც ყველა კარი მოხურულია თითქოს. აი თუ ისე იქნები, თუ არ დანებდები რა, თუ იმედს არ დაკარგავ, რომელიმე კარი მაინც გაიღება და იმ კარში რომ გახვალ, მე უკვე რა იქნება კაცმა არ იცის. აი ჯერ იმ კარში რომ გავიდე მე ახლა 29-ში და მე რა იქნება არ ვიცი. და სულ ბოლო კითხვა. როცა უკვე კარში გახვალთ, გამარჯვებას რა უნდა? ერთი სიტყვა უნდა თქვა? მოდი ერთ სიტყვა. გამარჯვებას უნდა შეუპოვრობა. შეიძლება პირველ ძირძე ვერ გაიმარჯვო. რაღაცაში დამარცხდე, მაგრამ თუ შეუპოვრად იქნები და გააქცელებ და იწვალებ და იმას იზავ სადღაც გაიმარჯვებ. რა არ არსებობს სამყაროში რომ დაიკარგოს ეგ ენერგიები არ არსებობს. რომ არ გაქრება. თავარი არ დანებდე. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.